ევროპული არჩევანის დაცვის ფიცი წაიკითხა ზვია ცეცხლაძემ, ის მოძრაობა დაფიონს წარმოადგენს და პირდაპირ ეთერში გვერდდება. მადლობა, ბიად რომ მოხვედი ჩვენთან სტუდიაში. მაგრამ სანამ დავიწყებთ აი ბუშინ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და ვისაუბრებთ მსვლელობაზე, აქციაზე, გითხარი რა მოხდა უნივერსიტეტში, სადაც დღეს შენ გქონდა სურვილი რომ შესულიყავი პრემიერთან, სადაც ის ატარებდა ლექციას, გქონდა ეს დროშები საქართველოს და ევროკავშირის. პირველ რიგში მოგესალმებით. Подошёл этот отсюда хмамак, именно ро акциями смере. Гунебри. Чер კიდევ каргат. Стикери იყავი кушенდელი. კი ბატონო. ამბების. ესეგი, ჩვენ წინას არ ვიტყვი, რომ ვიღაც უცხო სტუდენტი არ ვარ, არამედ უშუალოდ ირაკლი კობახიტის სტუდენტი ვარ, პირველ კურსზე ვარ და შესაბამისად ჩემი ლექტორია საკონსტიტუციო სამართალში და ზოგადად მაინც ამ ინცო ჩაულა არ არის ეს ფაქტი რომ მე დავდივარ დროშებით. უშუალოდ მის ლექციაზეც ვარ ესენ ამყოფი. შეიძლება დროშა არ მეკიდა, მაგრამ სიმბოლიკები მეკეთა ყოველთვის ან სამხედრო ფორმაზე ან ამის შემდეგ. ამაზე პრეტენზია არ ქონია და ბოლო დროს ევროკავშირის დროშით ისე დავდიოდი უნივერსიტეტში, ამაზეც არავითარი პროტესტი, ამას არავითარი პროტესტი არ მოყოლია მათი მხრიდან. ყოლამ ყოლაფრის მერე, როდესაც მოხდა ახალგაზრდების მსვლელობის მარშის და აქციის და ორგანიზება, გაცილებით მეტად შეეშინათ როგორც ჩანს და ნუ ის საბაბი ნახეს, რომ აი ეს დროშები მეკეთა. აი ყოფილება ვინ დააფიქსირა? უნივერსიტეტის დაცვამ, კობახიძის დაცვამ. ანუ კობახიძის დაცვამ და საქმეს არ მისვლა უნივერსიტეტში არ მიშვებდნენ. ანუ შესაძლებელი ხო აქვს? არათუ აუდიტორიაში უნივერსიტეტში არ მიშვებდნენ და ნუ ცოტა მეთქი სტუდენტი ვარ და ცოტა ხისტად შევედი, მაგრამ ახლა რომ დაიწყეს თქონა რა ლექციაზე ასე არ უნდა შეხვიდა, უკითხენ მიზეზი რა. როდის მე არის ეს კვოტა, რომ არ შეიძლება დროშით შეარული. მითუმეტეს წინა დღეებში დავდიოდი მაშინ ატო არაფერიანი დღეს. ამაზე საინტერესო არგუმენტი დააფიქსირეს ის, რომ გუშინ იყო 19-ო დღეს 20-იაო რა, ანუ თითქოს შეიცვალაო რა, დროშა ის იგივე არ არისა. ძალიან აბსურდული იყო. მაგრამ კიდევ ვისთქვეს, რომ აი ამას შეიძლება პროვოკაციები მოყვესო რა და რაღაც თან მაინც ამაინც არაადეკვატურად გაცვიაო და მე არ მესმის. აქამდე ყოფილა ჩემი მხრიდან პროტესტი კობახიძის ლექციაზე და ფაქტია, რომ აი მე უზრდელური ან დესტრუქციული სახე არ ქონია პირიქით. პირველი იყო დიალოგის სახის და მეორე იყო, როდესაც უცხო ადამიანები შემოვიდნენ გარე უნივერსიტეტში 30 ადამიანი და ბანერის გაშლილს არ გვაცადეს, ჩაულებრივი მშვიდობიანი ბანერი იყო წარწერით, რომ რუსული კანონებით ევროპაში ვერ შევალთ, აშეძახილებიც არ იყო რა, უბრალოდ სიმბოლური აქტი უნდა ყოფილიყო და რა ვიცი, ამაზე თქვენს რომ შენ შეიძლება არისო ესეთი, მაგრამ ვიღაც სტუდენტები შეიძლება ამაზე განაცხენდნენ და ეს 30 ადამიანის მაგალითი მომიყვანეს, რომელიც სტუდენტები არც არიან, არათუ კურსელები და გარედან არიან შემოსულები. ამაზე უბრალოდ ვუთხარი, რომ თქვენი პრობლემაა თუ ვიღაცა უცხო ადამიანები გარედან შემოდიან უნივერსიტეტში. ეგიტიმური იყო თქვენი სურვილი, შესულიყავით უნივერსიტეტის შენობაში და ასევე ლექტორთან ხო? სხვა განზრახვაც არ მქონდა, რა ჩემი ლექტორია პროტესტებიდან პირადად ისეც უნდა მიცნობდეს წესით და ვინაიდან სტუდენტური მუხტი კარგად აიწია, მინდოდა რა უბრალოდ დაენახა. ზოგადად თქვენ წაიკითხეთ ეს ფიცის ტექსტი გუშინ გმირთა მოედანზე, გაეცნობოდით გამოხმაურებებს, ძალიან შთამბეჭდავი იყო, ძალიან ბევრი მოქალაქისათვის. გვითხარით აი რატომ გადაწყვიტეთ რომ ასეთი ფორმი დაგეფიქსირებინათ, აი რაღაცა ვთქვათ შეუვალი პოზიცია ის რომ არ შეეგუებით მტერთან თანამშრომლობას და გარკვეული პოზიციების დათმობას, როდესაც საუბარი არის ევროკავშირში ინტეგრაციაზე და მისწრაფებაზე რომელიც აქვს ქართულს. კი ბატონო, ანუ ზოგადად თავარი არსი ამ სწავლობების რა არის? ძალიან თავისუფალია რა, იდეები ჩნდება თუ არა, სპონტანურობაც ამას იდეები ჩნდება და ეგრევე თუ კარგი იდეა მივდივართ. აი მედიაც ასე აშუქებს რომ სპონტანური მსხვერპლად იქ იქვე იდეა ჩენი სპონტანურობის მსხვერპლად იქ, ამიტომ რომ ცირე არჩი ექნება მთი და 12 კილომეტრი გავიარეთ. მოვისმინე კოლეგებისგან რომ ამის გამო ბოდიში გიხდით, მაგრამ რა ვქნათ, ნუ საქმეს ჭირდება სპონტანურობას თავისი პლუსებიც აქვს, თუმცა ცოტა ხანი უნდა გაგვიძლოთ ახლა ამ ხრივ სტუდენტებს. რა შეეხება ამ იდეას, როდესაც მივდიოდით იუსტიციის სახსიმბოლოდ ჩაუარეთ და მასა მოვიკრიბეთ და აი ეგრევე გამიჩნდა იდეა რომ
ფიცი უნდა დაუდოთ თქო და როგორც კი ეს იდეა უთხარი მეგობრებს, აი ერთსლოვნად არავის რაიმე ცოდი არ გაუფიქრებია, უნდა გავიაროთ გმირთა მოედანზე, კი შორია, მაგრამ პრობლემა არ არის, უნდა მივიდეთ გმირთა მოედანზე და ქართველმა ერმა დაუდოთ ფიცი. ძალიან ეროვნული ჟესტი იყო. იმ პროპაგანდასაც ეწინააღმდეგება, რომ თითქოს არ არიან ეს ადამიანები პატრიოტები, საერთოდ ეროვნული სულის კვეთება არ აქვთ და ასე შემდეგ. არა და თუ დააკვირდებით, ძალიან გავს იმ ეროვნულ მარშებს, რასაც ვიად გამსახურდია და მერაბ კოსტა. რაც მსგავსი სულის კვეთება ამის არის, იმიტომ რომ ხალხს მიყავს რა პროცესი. ანუ აქ ლიდერები არ ყავს, შეიძლება მე მქონდეს რაღაც პასუხისგებლობები აღებული და ვიღაცებს. ეს არის პასუხისგებლობის ამბავი და არ არის ლიდერობის. ლიდერობს აქ ხალხი, ახალგაზრდობა და მორჩა. თანჩენი პასუხისგებლობებს ვიღებთ უბრალოდ. თუმცა აი პროპაგანდას მაინც არ მოეწონა ეს ამბავი, რომ იგეძებენ აი ახალგაზრდებს შორის ვინმე ხომ არ იდგა რომელიმე პოლიტიკოსთან წასულში, ხომ არ იყო თქვათ რომელიმე პარტიაში. აქ ძალიან მარტივი რაღაცა არის. თუ დააკვირდებით სოგა ეს პროცესი ახლა საოცარი რატო ან მეც კი მიჭერს გადახარშვა ერთი რუპორით დაიწყო და უბრალოდ იმ რისკადრო საზოგადოება წამოყვება თუ არ ერთი რუპორით ვიღაც ახალგაზრდა გუშინ ფაქტობრივად გუშინ ბათუმიდან ჩამოსული ახალგაზრდა თბილისში რომელიც წესია თბილისს არის ის შევიკრიბეთ და დავაანონსეთ რომ აი ვიკრიბებით ხალხი პარტიებმა უარი თქვა ამ ყველაფერზე და ვიწყებთ ჩვენ. თუ დაგვირდებით იქ მაშინ ერთი პარტიაც არ იყო ფაქტობრივად, იმიტომ რომ მაშინ ჯერ კიდე პარტიებს არ ჰქონდათ იმედი. თვლიდნენ რომ ალბათ საპროპაგანდოდ გამოადგებოდა ვიღაცებს, რომ აი ცოტა ადამიანი გამოვიდა და ასე შემდეგ, მაგრამ მოხდა რუსთაველის გადაკეტვა. და მეორე დღეს რა თქმა უნდა უკვე პარტიები დაინტერესდა და რა თქმა უნდა შესაძლოა სადაც დიდი მასები იქ პარტიები მოდიან. მთავარი ის არის ვის მიყავს პროცესები და მინდა ვთქვა რომ საოცრება ვიხილე გუშინ იმ ხრივ რომ პარტიების ეს ახალგაზრდული ჯგუფები მართლა იყვნენ მოსული, მაგრამ აი ლიდერული პოზიციის დაკავება პოლიტიკური ქულების დაწერა არავის არ სურდა რა. კაფიოთ ადგენ და ვინც იყო ორგანიზატორი ამ შემთხვევაში ჩვენ ახალგაზრდული მოძრაობა, ანუ არაც თუ რეგისტრირებული უბრალოდ მოძრაობა, აი ყველანაირად მოგწეს საშუალება რომ ახალგაზრდებს წაგვეყვანა წინ. ანუ იმდენად გაერთიანდნენ და იმდენად კონსოლიდირებული იყვნენ, ანუ ერთობა ვიგზინეთ, რა პარტიულობა იქ არ იგზნებოდა ხალხმა პარტიულ ნიშნებზე უარი თქვა და იდგა იქ როგორც ახალგაზრდა და როგორც მებრძოლი და აი ამის დანახვა ძალიან მესიამოვნა, ძალიან გამიხარდა რა. ეს პროცესები მიყავს ახალგაზრდებს და პოლიტიკური ინტერესები ყველგან არის და იქნებიან კიდეც, მაგრამ თავარი ახალგაზრდებს მიყვავს აქ მარში და ავანგარდში ხართ ახალგაზრდები, ეს ჩანს აი ამ ფრევობის დროსაც ჩანდა. სათხედავთ თქვენ პოლიტიკოსების როლს? მიზანი გასაგებია, რუსული კანონი არ უნდა მიიღოს პარლამენტმა, ანუ საბოლოოდ არ უნდა პროექტი არ უნდა იქცეს კანონად. სად არიან აქ პოლიტიკოსები? აი რა ტიპის კოორდინაცია წარმოგიდგენიათ მათთან? პოლიტიკოსებს აქვთ ზოგადად რესურსი და აქვთ გამოცდილება, მაგრამ ჩვენმა აქციებმა აჩვენეს, რომ რესურსი, აი დიდი სცენები და რაღაცები არ ასაჭირო, ერთი რუპორი საკმარისია, რომ მთელი ერი ფეხზე წამოაყენო და აი 12 კილომეტრი გაიარო ერთ. ანუ რესურსის პრობლემა არ აქვს, აქვთ გამოცდილება, მაგრამ გარკვეულწილად მათი გამოცდილება აქ ჩაიჭრა, იმიტომ რომ სარისკო ნაბიჯზე წავედით, რასაც ცვლილება ქვია და მარში და ეს ცოტა მართლა სარისკო და უცნაურია, ამით უმეტეს დიდი ხანია მსგავსი რამ არ მომხდარა. როგორც ჩანს ეს მუშაობს. შესაბამისად ფიქრობ პოლიტიკოსების მთავარი როლი აქ არის უბრალოდ რომ ახალგაზრდებს გვერდში დაუდგნენ. კინუაცდებიან რომ გადააბიჯონ, გვერდში დაუდგნენ რა, რესურსის მხრივაც თუნდაც, საზოგადოებაში რაღაცის აგიტაცია, რაღაცის გავრცელება ინფორმაცია. აი ამ მხრივ და ამ შემთხვევაში ფიქრობ, სადაც მასებს და სადაც ახალგაზრდებს ადამიანებს მიყავთ, პოლიტიკოსების ადგილი არის მაქსიმუმ როგორც რეგიტი მოკლავს. რაღაც რესურსების დონეზე დახმარებას ხედავთ კოორდინაციის წესში. აი მინდა ვთქვა რომ იქ მართლა იყვნენ ახლა პარტიული ახალგაზრდების წარმომადგენლები, მაგრამ ერთადერთი რაც იყო, აი მაქსიმუმ ეკითხათ რა გჭირდება. პროცესი არ მიყავდათ მათ. პროცესი არ მიყავდათ მათ, თქვი რა გავაკეთოთ და დაგეხმარებთ. ეს იყო აი დახმარება ამას ქვია, როდესაც იქ კოლონა მოდის და იქ ჯაჭვი შექმნა და ჯერ გჭირდება კონტროლი, ელემენტარული ვიღაცა რომ დადგეს და გააკონტროლოს. ანუ რუპორი გაგვეთიშა ჩვენ და უკეთესი რუპორი მოგვიტანეს. ეგ კი, ეგ ძალიან კარგი რაღაცაა. ზუსტად ეს საერთიანობა, ანუ ხალხმა ვისაც უნდა ქონდეს პარტიული ინტერესები, როგორც იქნა ამ პარტიული ინტერესებს გადააბიჯა და ეროვნული ინტერესები წამოწია წინ. ანუ ეს მსვლელობა, მოძრაობა იმდენად ზეპარტიული იყო და იმდენად საზოგადოებრივი, რომ თვითონ პარტიული
ერთეული პიროვნებებიც იმდენად დაიმოხტნენ, რომ დაავიწყდათ რა იყო პარტიულობა და როგორც საზოგადოება ისე მიდიოდნენ. და უნდა გენახათ ადამიანები, რომელიც ცხოვრებაში იყვნენ შემოსული და ბოლოს ისე იყვნენ დამოხტული, რომ ორგანიზატორების მხარეს გადმოვიდნენ და თავად გვეხმარებოდნენ რაღაცების გასწორებაში და ეს ყველა საქცია. მინდა გითხოთ ხელისუფლების პოზიციასთან დაკავშირებით, აი ყოფილ პრემიერსაც დაუსვეს კითხვა და მან თქვა, რომ პროგრესი მოიტანა ქართულმა ოცნებაო, კითხვის საპასუხოდ თუ როგორ პასუხობს თქვენს პროტესტს. აშკარაა ეჯგარეშია, რომ ხელისუფლებას აქვს სურვილი და მოლოდინი ასეთი, რომ ეს პროტესტი მაინც იქნება რაღაც მილევად რეჟიმში, მალე დაიღლებით, ქუჩაში აღარ გახვალთ. აი ამ სტრატეგიას რას უპირისპირებთ თქვენ? ჩვენ ყოველად ფიციკი არ დავდეთ, ეს უბრალოდ სიმბოლური ნაბიჯი არის, ფიციფიცია და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ანუ გმირთა სულებთან თან რომ რაგმირები, ანუ ჯერ ცნობილი გმირები რომ ჩამოვთავლოთ არ გვეყოფა მთლიანი გადაცემა და უცნობი კიდე ღმერთმა იცის ვინ როგორი ლაშკაც იყო. ამ ხალხთან დავდეთ ფიცი. ჩვენ თუ გავჩერდით, ნუ არ ჩემი ეს ხალხის ტოლფასია და მე გაჩერებას არ ვაპირებ. ნუ გვაქვს რაღაც იდეები, გვაქვს რაღაც გეგმები, მაქსიმალურად შევისწრებით, რომ საზოგადოებაში მუხტი არ ჩავადეს, რა თქმა უნდა რაღაც პროცესები შეიძლება მილევად იყოს, მაგრამ ვეცდებით მაქსიმალურად გავიტანოთ ყველაფერი ბოლომდე, მაგრამ აი შეწყვეტა არავითარ შემთხვევაში რა ეს ფიცი ჩვენთვის ღირებულია. ეს ფიცი არის უზარმაზარი პასუხისგებლობა, აი ძალიან დიდი პასუხისგებლობაა რა. ფაქტობრივად ერის წინაშე დავდეთ ფიცი. აქ თუ ჩვენ რაღაც შევჩერდით, აქ თუ უარი ვთქვით, ჩასაქოლები ვართ. და ბოლოს მოკლედ კობახიძესა ჩეხება, მაშინ კობახიძეს ხარიბაშოსა ჩეხება. მან ახსენა ისეთი არგუმენტი 2012 წელს თუ გახსოვთ რა ხდებოდა. მიქიდან იწყებენ თვას ყველა ამბავზე. ეს ახალგაზრდები. მე ვარ პირადად 2005 წლიანი და მაშინ ვიყავ 7 წლის. ანუ ძველი ხელისუფლების საკითხის ტრიალი ძალიან მოცვეთილი, ანუ თქვენი რაც თქვენ ხართ ხელისუფლებაში იქვისდები, ანუ ცნობიერება იქ ჩამომიყალიბდა რა, თუ 14 წლიდან დაიწყე აზროვნება როგორც ასე ლოგიკურა და რაღაცეები საკუთარი ფიქრების შემომშავო, თქვენ იმის მე თქვენ ხართ ხელისუფლებაში და შესაბამისად იმათ წინა ხელისუფლებას მაქსიმუმ შევაფასებ როგორც ისტორიას და თქვენ ახლა პროცესში ხართ და თქვენ მეტი პასუხის მე გასაგებია იქ ყველაფერს აქ ცუდი და კარგი დადებით და უარყოფით, მაგრამ ამ წუთას თქვენ ხართ ხელისუფლებაში, თქვენ ხართ სამიზნე, იმიტომ რომ თქვენ ხართ მეტი პასუხისგებლობის გამტარებელი და 12 წელიწადია უნდა აიღოთ უკვე ამ ყველაფერზე პასუხისგებლობა, ეგრე არ შეიძლება. ბოლოს გითხარით დღევანდელ გეგმებთან დაკავშირებით, სადიკრიბებით რომელ საათზე მოხდა? კი ბატონო, კვლავ პარლამენტის წინ ვიკრიბებით, კვლავ 7 საათზე. 7 საათი არის იმხრივ სიმბოლური, რომ საზოგადოება, ნუ ვიცით ჩვენ ქართული ხასიათი ცოტა დაგვიანება გვიყვარს, ამიტომ 7 საათს რომ აანონსებთ იქ მარს, შესაძლოა გეგმოთ უკვე ძირითადად მოკრებილი ვართ ხალხის მასები, იქნება ისე მსვლელობა, მაგრამ არ ვიტყვი როგორ, იმიტომ რომ შეიძლება ტყვილი გამომივიდეს როგორც წინა აქციებზე პროცესში იწყებოდა შეიძლება. დიახ, თუმცა რაღაც მიზანი გვაქვს, ანუ ეგრე არ არის რომ საერთოდ მისნო და მოდი გავიდეთ სადმე გავისცემთ, ეგრე არ არის. მიზანი გვაქვს, მიზანი არის გარკვეულწილად დისკომფორტის შექმნა ხელისუფლებისთვის, რა თქმა უნდა გზების გადაკეტვა პოლიციის დაღლა და ეს ბევრად გირს რა. მადლობა. ზუია ცეცხლაძე, მოძრაობა დაფიონის წარმომადგენელი, პასუხობდა ფორმულას კითხვებს.